მცირემიწიან ფერმერთა 2015 წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში 20 თებერვალს ახალციხის სოფლებში ხვნის ბარათების დარიგება დაიწყო, თუმცა გლეხები ამბობენ, რომ მიწები შემოდგომით დაამუშავეს და ამ სეზონზე ბარათებს ვეღარ იყენებენ. ყველას მოხმული აქვს ეხლა ყარაბა, ეხლა ვისაშიში. ანუ ეხლა დაგვიანებულია უკვე ეს ბარათი. კი. და როდის გამოიყენებთ? შემოდგომას. ესე იგი დრო გასაზრული არის დეკემბრის პირველამდე. ოდა სკაია, მაგრამ უკვე გვიან არის რა. ანუ ეხლა ვერ გამოიყენებთ საქართველოს. მოხნული ვარ და ხალხურ გამოიყენებთ. ნაწილმა ამ სიტუაციიდან გამოსავალი იპოვა. ამბობენ, რომ ხვნის ბარათს აგრო ბარათზე გადაცვლიან. თუ დახნული ვარ, მე უკვე შეიძლება რომ სასუქი და სამკიმაკეთები შევიძინოთ ამ ფულ ბარათში. წელს ხვნის ბარათების მოხმარების ვადა 1 დეკემბრამდე გახანგრძლივდა. სასოფლო საკონსულტაციო ცენტრში ფიქრობენ, რომ ეს ფერმერებისთვის კარგი შეღავათია. ვისაც გაზაფხულზე ბარათებმა ვერ მოუსწრო, ის მათ შემოდგომით გამოიყენებს. ყოველთვის ჯობია ჩვენ ანუ სამსხე-ჯავახეთის პირობებში შემოდგომით მოიხნოს ნაკვეთები და ნიადაგის ანალიზი ჩატარდეს, შემდგომ სასუქი შევიდეს და შემდგომ უკვე მოიხნოს შემოდგომით. მოხნა თუ ეს ასე ვთქვათ ყამირი მიწა პრაქტიკულად ძალიან რთული იქნება ბოსნეულის მოყვანა იმ ნაკვეთებზე. მაგრამ თუ ასე ვთქვათ წინაზე გასულ წლებში ეს ნაკვეთები დამუშავებული იყო, არის შესაძლებლობა რომ ასე ვთქვათ ნორმალური მოსავალი მიიღოს ფერმერმა.